საღამოში დობის მეგობრებო, დაიმოვიდა 4 შაბათი დღე, 17 საათი 15 წუთი და არ დაიდარდო. წარმოგიდგენთ გადაცემას გზა ჯვარედინი, ეზოთერიკოს ანზოროდიშარიასთან ერთად, თაკო მელიქიშვილი და მშვიდობია საღამოს. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, უსურებთ წარმატებულ დღეს, კვირას. ჩვენ დღეს გვაქვს ზუსტად წარმატებაზე. ბედნიერებაზე. ხო, როგორ მოვიზიდოთ, როგორ გავაძლიეროთ და ზოგადად როგორ შეიძლება გავხდეთ წარმატებულები სხვადასხვა საქმიანობაში. ძალიან კარგი თემა გვაქვს, ჩვენი რადიო მსმენელები დაინტერესდებიან დარწმუნებულიო და რაც თავია შეგიძლიათ იაქტიოროთ პერიოდულად. ჩვენ ვუპასუხებთ თქვენ ზარებს ტელეფონის ნომერზე 2017 47 47, მოგწერეთ ჩვენს Viber ნომერში 5 9 6 86 16 7000 და ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. ჩემი პირადად აი ბედნიერი კვირა იწყება 4 შაბათობით, აი ავხსნი ახლა 5 საათიდან, აი რო მოდიხართ ანზორ გნახულობთ, ეს ვიმუხტები ბედნიერად და აი ეს ბედნიერება მყოფნის შემდეგი 4 შაბათის 5 საათამდე, იმიტომ რომ მე კიდევ სხვა დამუხტვა მჭირდება ხოლმე. ხო და სხვა რა ქნან? პრინციპში უსმინონ არ დაიდარდოს. არ დაიდარდოს, უნდა უსმინონ და დაიმუხტენ წარმატების ენერგიით. რაც ყველაზე მთავარია, შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რომ შეუძლია დარეკონ და მიიღონ 2023 წლის პროგნოზი, ანუ რა თქმა უნდა ის ძირითადი შეხედვით, ანუ ასპექტები, რომელიც მნიშვნელოვანია, ამისთვის საჭიროა, რომ თუ წერენ დაწერონ თავიანთი დაბადების თარიღი, თვე, წელი, რიცხვი, სახელი აუცილებელია, გვარი სასურველია. ისე მამის სახელი არ არის ხოლმე საჭირო, არ მოქმედებს. არის საჭირო რაღაც კონკრეტულ გამოთვლებში, მაგრამ უფრო დაწვრილებით ალბათ, როცა ვითვლით. ამ ჩვენთან არაა საჭირო. შესაბამისად, უკვე მივუთითონ 2023 წელზე აინტერესებთ როგორი იქნება ეს პერიოდი მისთვის და ჩვენ შევეცდებით, რომ ვუპასუხოთ თუ დარეკავენ კიდევ უკეთესი. ჩვენ შეგვიძლია დღეს აი ცოტა გავკვირთ მაინც თქვათ, აი მერწყოლებისთვის როგორი იქნება 2023. ეხლა ჩემი მსმენელები გამიგებენ, მე ვარ მერწყოლი, ძალიან ბევრი მსმენელი ყავს მერწყოლი და აი როგორი იქნება ასე თუ ისე, აი მოკლედ რომ ვთქვათ, ეხლა თქვა რა ჩათვალო ჩემ ინფორმაციას. ესე გავაკეთოთ, რომ შემდეგ გადაცემაზე უკვე ვისაუბროთ ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის როგორი იქნება შემდეგი წელი. ესე ჯობია რომ არავინ ნაწყენი არ დაგხვდება, მე ერთ ფეხლად კითხო მაინც. აი ჩემთან აი ბედნიერებაო და წარმატებაო და ზოგჯერ ადამიანებს გვიჭირს აი რო თენდება, აი ხო არის რა, აი ვცდილობთ რომ აი რო გათენდება, რაც უფრო ბედნიერად შეხვდები ცხოვრებას, უფრო ბედნიერი იქნები, იგივე სარკეშიც ბედნიერ წამებს დილიდანვე რაღაცნაირად მიიღებ, რომ მერე მთელი დღის განმავლობაში აი სახლიდა რო გადიხარ, კვლავაც გაგრძელდეს აი ბედნიერება და წარმატება. თუმცა ზოგჯერ არის რთული. აი როგორ უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, ის რომ ვიყოთ შევეცადოთ რომ ვიყოთ ბედნიერები და მე ალბათ უკვე ძალაუნებურად გადადის ხო ცხოვრების რიტმში, უკვე ეჩვევი ყველანაირად. ნახეთ, მდგომარეობა შემდეგნაირია, როცა შენ გრძნობ და ხედავ რომ გიჭირს საწოლიდან ადგომა, ვერ პოულობ კონკრეტულ აზრს და მიმართულებას, რატო უნდა შეასრულო ეს მოქმედება და თვლი რომ წინ ძიმე რაღაცები გელოდება, თუნდაც სამსახურიან ის რუტინა ურთიერთობის, რომელიც უკვე შენთვის დამღლელია და ესე ვთქვათ მთელი ეს პერიოდის მანძილზე ძალით აკეთებ აი ამ ყველაფერს და სადღაც იგრძენი რომ ამ ყველაფრის მიმართ ძალაც კი დაკარგე, რომ ეს მოქმედებები შეასრულო. ხო, რა თქმა უნდა, ეგ ბედნიერება ნაკლებად შეიძლება სადმე ვიგრძნოთ ან ძალით გამოვიწიოთ და ეს გამოწვეულიც რა თქმა უნდა იქნება ქვევით, ქვედა ინფორმაციით, ის რომ ეს არის ნეგატიური და აი ამ გვარი ნეგატივზე მიბმული სახელი ბედნიერება ძალით გამოწვეული შეიძლება ორჯერ უფრო საშიში აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ადამიანისთვის ბედნიერება ასოცირდეს აი ამ კომპლექს ემოციებთან და შეგრძნებებთან და შესაბამისად ყოველ სიტყვა ბედნიერებაზე გაახსენდეს, რომ მას უწევს ჭიდილი იმ არასასურველ რაღაცებთან, რაც მის ცხოვრებაში ხდება. ამიტომ ბედნიერება, უბედურება ან მოუქნელობა და მოქნელობა უნდა
განვიხილოთ ცოტა სხვაგვარად ბედნიერების ეს თქვა გამოწვევა შესაძლებელია, მაგრამ მას საყრდენი არ უნდა ქონდეს კონკრეტული განწყობა. კონკრეტული სიტუაცია, ბედნიერება მდგომარეობა, როცა შენ გახსოვს, რომ მოკვდები და გიხარია, რომ ცხოვრობ. აი ეს მთელი პერიოდი, ნუ აწერტილიდან ბეწერტილამდე, ხო, შესაბამისად ნახეთ რა უცნაურია, შენ დაბადების დღეზე დაიწერა ის დღე, როცა შენ გარდაიცვლებ. სიკვდილი ბევრჯერ ვახსენე, ძალიან პუნქტუალური ვიღაცა არის, არასდროს არ იგვიანებს, ხო? შესაბამისად წამის სიზუსტით მოვა. მაგრამ აი ეს მთელი პერიოდი, დროის მონაკვეთი, რომელიც სიცოცხლე ქვია, შენ გაძლევს შესაძლებლობას, რომ დაიტანჯო. ისიც ბედნიერება, შენ გააქვს უნარი, რომ დაიტანჯო. ხო, შენ შეგიძლია დაინახო, შენ შეგიძლია გიყვარდეს თავგანწირვით, შეიძლება იტანჯებოდეს სიყვარულისთვის, შეიძლება მიაღწიო დიდ წარმატებას ფინანსურ კუთხითან, კარიერული კუთხითან, შეიძლება უცებ ძალიან დიდი წარუმატებლობა ნახო, შემდეგ ეს ყველაფერი გამოასწორო და აი ცხოვრების მრავალფეროვნება შეიგრძნო. აი მისი ყოველი წერტილი ბედნიერება ის არ არის, როცა დინამიკურად და ეს სტაბილურად ერთნაირად მიდიხარ, ხო, არაფერი არ იცვლება, ისევ ყავა, ისევ ჩაი, ისევ ძილი. ეს არ არის ბედნიერება. ბედნიერება არის ეს სასიცოცხლო რითმითაც შენ ხვდები, რომ კი დაიტანჯე, კი გაუბედურდი, ოფლის ისხლი ჩადები, მაგრამ მაინც ბედნიერი ხარ, ხო? ხო, აი შედეგს. და ეგ როგორ უნდა შევძლოთ? ნახეთ, გაიხსენოთ. აი ჩემ ცხოვრებაში პირადად და ალბათ ბევრი ცხოვრებაში აი გამიგია, რომ აი რა ვქნა ხა ეს პრობლემა, ის პრობლემა, აი აბა მე ბედნიერი ვარ. იცით რა არის? ხშირად ხვდებიან ხოლმე. ბედნიერი ხარ, რომ პრობლემები გაქვს ჯერ კიდევ. ვაი, რო აღარ გექნება. მაგრამ ნახეთ, ძალიან საინტერესო სამღვდელო პირია, რომელიც ამბობს ესეთ რაღაცას, ესეთ ვერაგ დაავადებაზე, როგორიც არის სიმსივნე. არც ამასთან ქონდა თუ არა შეხება, მithkoms თუ არა, რომ ის ადამიანი, ვისაც მსგავს დაავადება აქვს, ბედნიერია, რადგან იცის რამდენი დრო დარჩა. ამ დროის გამოყენება შეუძლია ყველაზე ეფექტურად და ჩვენ არ ვიცით როდის მოკვდებით, შეიძლება ხვალ უფრო სწრაფად ვიდრე იმან იცის, ის რაღაცა გარკვეული პერიოდი როცა არ იქნება. როცა შენ დროს იყენებს სწორად, შენ იცი რა უნდა გააკეთო და აკეთებ ყოველ დღეს აფასებ. ნახეთ, ჩვენ ვერ ხვდებით ძალიან ბევრ რაღაცას, ხო? ფასვერ ხვდებით. რამდენად მნიშვნელოვანია, როცა დღეს შეგიძლია შენ საყვარელ ადამიანს დაურეკო, მოიკითხო, მიიღო მისგან სიყვარული, ასევე შენ გასცე მის მიმართ სიყვარული. ხო, შეიძლება რომ ეს არ ყოფილიყო და ალბათ თქვენს ირგვლივ არის ესეთი ადამიანები, ვისაც თუნდაც მშობლები უკვე აღარ ყავს, თუნდაც ის საყვარელი შეყვარებული ადამიანი, ვინც უყვარდა, ეხლა მტრები არიან, ან ასე შემდეგ, ხო, ან ის მეგობრები, ვისთანაც ეხლა კარგი ურთიერთობა გაქვთ, ესე გინდათ, რომ ეს თქვენი ემოციური ენერგია გააზიაროთ, შეიძლება ხვალ გიღალატონ და აღარ იყვნენ, ხო, შეიძლება ზეგ უკვე სხვა ვიღაცები შემოვიდნენ თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ყოველ მომენტს, ყოველ ცხოვრებისეულ ეტაპს თავისი ეს სინათლის წერტილები აქვს და შენ თუ ამას არ გამოიყენებ და ამას წინათ ერთი გოგო მეკითხებოდა ესეც საინტერესო ამბავს, რომ რითი იწყებაო პარტნიორული ურთიერთობაო მამაკაცთან, აი როგორო, და მე ვთქარი, მას მხოლოდ ერთი აზრი აქვს, რომ რაც შეიძლება სწრაფად და ნაკლები ენერგიის დანახარჯით მოხდე მის ლოგიკაში, ხო? რა თქმა უნდა. შესაბამისად, ამის შემდეგ, როგორც რამდენსაც ის ცდილობს და როგორც ეცდება, რომ ეს გააკეთოს, რომ მეტი ენერგიის დანახარჯი აქვს, შესაბამისად უფრო სხვა სურვილებიც უჩდება. თუმცა, ქვეცნობიერად, რა სფეროს წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, აზრი პირველი ჩდება იქთან, რომ რა შეიძლება სწრაფად ეს მოხდეს, ხო? ამიტომაც ეს იმპულსი თითქოს და მოპოვების ცხოველური ინსტინქტი ქმნის ურთიერთობებს. თუ ამას ქვეცნობიერად
სხვა ქალბატონ ეს ქალბატონი ეცინა აღმდეგება და გარკვეულ შეურაცხყოფა დაიქვას არის იმ მდგომარეობაში ამ მდგომარეობაშიც არის ჩაკეტილ მდგომარეობაში მიხვდეთ ხო რასაც ამბობ იგივე არის უბრალოდ აი ამ ამბებში რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ბედნიერები ვიყოთ ამას არ ჭირდება კონკრეტული მოვლენა კონკრეტული საკითხი კონკრეტული ასე თქვათ შეფასება რომ აი მე ბედნიერი ვიქნები მაშინ როცა მილიონი მექნება ეგ მე ბედნიერი თქოს აი ნახეთ ჩვენ იმიტომ რომ მილიონი ხო აგوارებს რაღაცა გარკვეულ პრობლემებს თუნდა ჯანმრთელობის პრობლემებსაც რატო მილიონი არ აგوارებს ჯანმრთელობის პრობლემას სხვა რაღაც აგوارებს ჯანმრთელობის პრობლემას ნახეთ როგორ არის მილიონი არ არის გარანტი იმისა რომ ბედნიერი იქნები დამიჯერეთ კი გეთახვევი კი ბევრი ბევრია ჩემს იუბილეზე შეიძლება ბევრი ფული ქონდეს მაგრამ ბედნიერი არიყო მაგაზრამდეც მივედი მილიონერიც და ის ვისაც ლომი მოუკლავს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ბედნიერებას არ განსაზღვრავს იმიტომ რომ ადამიანის უნარია ესე დაიბადა რომ მას სუსწყურია ახალი ახალი უფრო მეტი უფრო აი ეს შემართების ენერგია აი ამის გარეშე ეს არის შემართები და მე ბევრი ადამიანი მინახავს აი უფრო გარისულები არაფერი არ აინტერესებს ცხოვრებაში აი წინსვლა არ უნდათ რაღაცის გაკეთება არ უნდათ მე პირად აი რაღაცა არ მისმის ეგეთი ადამიანები. ბატონო, ნახეთ ეს შემართება, რომ აი ჩვენ დღემდე მოგვიყვანა, როგორც ვამბობ ხოლმე, რომ სიზარმაცემ შექმნა ლიფტი, რომ მეოცეზე არავსული ყავით ფეხით, ხო, გვაქვს ლიფტი, რომელიც ავყავართ. აი ესე შეიქმნა ავტომობილიც, რომელიც ახლა ჩემი დანიშნულების ადგილიდან მომიყვანა, ხო, აქ. შესაბამისად, ეს სიზარმაცეც რაღაცა პოზიტიური არის და ის გაჭირვებები რომელიც ჩვენ გავეართ, მაგრამ ნახეთ რა უცნაურია. ზოგადად საზოგადოება საუბრობს იმაზე, რაც პრობლემა არის, ხო? აი საქართველოში ძველად არ საუბრობდნენ პარტნიორულ ურთიერთობებზე, სიყვარულზე, სექსუალურ კავშირებზე, იმიტომ რომ გონი ეს პრობლემა არისო. მაგრამ ლაპარაკობდნენ იმაზე, რაც პრობლემა იყო ნამდვილად და ასე შემდეგ. თუმცა იმ დროს, იმ პერიოდში სხვა ქვეყნებში სხვა ცივილიზაციებში ხო ამას საუბარი ნამდვილად იყო და არა ერთი საინტერესო ნაშრომი გვაქვს ამასთან შედარებით. დღეს რატომღაც პრობლემა გახდა ურთიერთობები. დღეს რატომღაც პრობლემა არის პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობები და მდგომარეობა წარმატებულობის, ანუ შეგრძნება კეთილდღეობის, აი ამ სიხარულის და ბედნიერების აღქმა. და რატო რა არის აი პრობლემა? რატო არის მართლაც დღეს დღევანდელ ცხოვრებაში ისე ათობა და ზოგადად მეფიქრობ რომ ხალხის რაღაცნაირად დაგროზული არის. ანუ მა ბედნიერება შეიძლება კი არა რატომღაც ერთმანეთის მიმართაც აგრესიული გახდა. ანუ მასას გულს ჩაიკეტა ხალხი. ჩაიკეტნენ, აღარ შეერა არავისი, არაფრის და ასე შემდეგ. და რა ქნა რო არ დაიჯერა. თახშირ შემთხვევაში ამბობენ ხოლმე რომ აი ადრე უფრო სხვა ცხოვრება იყო, იგივე ბებია ჩემს გამახსოვს, მაგრამ მე ხო ადრე არ ვიყავი და არ ვიცი ადრე რა ცხოვრება იყო, მაგრამ ფაქტია რომ ბევრი აღნიშნავს ამას. იცით რა იყო, რომ ადრე სტაბილური რობის განცდა უფრო მაღალი იყო და ადამიანს უჭირს ზოგადად სტაბილურობიდან გამოსვლა. მოკალი ოღონ არ დააკარგინო ის სტაბილური მდგომარეობა, რაშიც ახლა არის, ხო? ზოგადად ეს ჩვეულებრივი მდგომარეობა სიახლეებთან დაკავშირებით უჭირს ადამიანს სიახლეების მიღება, არა ყოველას, მაგრამ ძირითად პროცენტს. შესაბამისად, ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, რომ ეს პრობლემა დგას იმიტომ, რომ ერა იცვლება, ახალ ეტაპზე გადავდივარ ცივილიზაცია, მაგრამ ეს ბევრისთვის გაუგებარია, იმიტომ რომ ეს პასუხი ალბათ არ დააკმაყოფილებს, რას ნიშნავს ცივილიზაცია იცვლება. მოდით ესე უფრო მარტივად ავხსნათ, რომ ჩვენ ისეთ მდგომარეობაში ვიმყოფებით, როცა ტრადიციები და არატრადიციული მიმართულებები ერთმანეთში ავრიეთ. ყველაფერი არეულია ინფორმაციულად, სტრუქტურულად, ხო? რელიგია აირია, ურელიგიო ადამიანიც რელიგიურია, შეყვარებული ისეთი არ არის, როგორიც უნდა იყოს და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი ერთმანეთში აირი. ამ მდგომარეობას დავარქვათ მოდით ქაოსი, იმიტომ რომ სანამ წესრიგი არ არის. ეხლა ეს ყველაფერი ზემოთ ამოიწია და გახდა ესეთი რაღაცა. აი შენ თუ ესეთი თავისუფლების დონე კიდე, აი ნახე მარტო რჩები და მოგწონს რომ მარტო
რჩები. ხო? შენ თუ გინდა რომ ბედნიერი დაცული იყო, აი ამაზე გიწევს წასვლა, შენ მზადხარ რომ აი ამაზე წახვიდე. გარკვეული პერიოდის მანძილზე აი ჩვენ ხედავთ და მივხვდებით რომ ეს ყველაფერი დალაგდება და ფორმას მიიღებს. და როდის, როდის? მალე სხვათა შორის, უკვე მალე, იმიტომ რომ ჩვენ დაახლოებით ესე რომ ვთქვათ ეს გაიღვიძა დაახლოებით 2020 წელია, ხო, ეს არ არის ბევრი დრო განსაკუთრებულად, როცა საქართველოს მდგომარეობაში იმყოფება, ამიტომ მალევე დასრულდება და დალაგდება უკვე ნახეთ ახალი ფორმას მიიღებს. რას ნიშნავს სიყვარული? ვის უფრო ძლიერად უყვარს ერთმანეთი? უკეთესია აი ესე მარტო ვიყო სახლში ჩაკეტილი და ამითი უმეგობროთ, უპარტნიოროთ, უყვე ესე ყველასთან ესე თქვათ ასე შემდეგ და მყავდეს ფსიქოლოგი. თქვენ ამბობთ ხობე ამ სიტყვას ძალიან კარგად, აგრესია ძალიან მიყვარს და აი ეს აგრესია მათ იმატა ამ ქაოსთან ერთად. და იმატებს, იმიტომ რომ ადამიანს აგრესია, ხო იცით რა საინტერესო ამბავია, როცა ადამიანს არ შეუძლია გააკეთოს ის რაც უნდა, აქვს აგრესია, არ შეუძლია მოგაწოდოს სწორად ინფორმაცია, მაშინ აქვს აგრესია. აგრესია არის ფორმა იგივე, როცა შენ თუ იცი შენ და გაქვს უნარი რომ ამას მიაღწიოს სხვაგვარად, აგრესიას არ გამოიყენებ, ამიტომ აგრესიულები ხდებიან ადამიანები, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან აი ამ რითმში, ამ ცხოვრებისეულ პერიოდში როგორ უნდა მოიქცენ, რა არის სწორი და საბოლოო ჯამში არც ერთი არ არის სწორი და არც ერთი არ არის ასე თქვა არასწორი. ანუ ყველა არის რაღაცა გარკვეული კუთხით საინტერესო, იმიტომ რომ სამყარო აკვირდება. მოდ ესე ვთქვა, ჩვენ ვატარებთ გამოკვლევას სამყაროს და ხედავთ რომ იცვლება ყველაფერი იმისთვის რომ დაალაგდეს ახალი წესრიგი. ხომ ეს გვინდოდა? ანუ რომ დაალაგდეს, ამიტომ არის ახლა ეს ქაოსი, როგორც ვიხდი. ნახეთ, აჩვენებს თავს რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა ვარგა, რა გვაწყობს, რა არ გვაწყობს და ჩამოყალიბდება ახალი ასე ვთქვათ შრომა, რომელიც აჩვენებს რომ აი 20 წლის მანძილზე გამოკვლევის თანახმად მივხვდით რომ აი ესეთი თავისუფლების ზღვარი ცუდი ყოფილა ან ესეთი ყოფილა ძალიან კარგი. ეს პერიოდი მალე მოვა, ეს ძალიან მალე მოვა და ჩვენ ვართ აი ამ მდგომარეობაში, როცა გარდაქმნების პერიოდია ყველაფერი, აი რძე რო დუღდება და ზედაპირისკენ რო ას ამოდის და აი ცოტა რო დაგაგვიანდეს და გადმოვა. კარგია. კი, ამიტომაც მსოფლიო დონეზეც ესეთი მდგომარეობა ხო აქვს. დაძაბულობა, ომი, არავინ არ იცის რატომ უნდა იყოს ომში, მაგრამ ყველა მიცის რომ ეს რაღაც ახალი საწყისი არის. შესაბამისად იქნება თუ არა ომის საშიშროება წინ? იქნება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ახალ სამყაროს ესე მარტივად ვერ აწესრიგებს, რაც გლობალურ მასშტაბში ხდება, თუ სწორად წარმოვიდგინთ, იგივე ხდება ინდივიდუალურ დონეზე გონებაში ადამიანის. ბრძოლა რა თქმა უნდა ღირებულებების, ფასეულობების და არა მარტო ჩვენი რამდენი რაღაც შეიცვალა ნახეთ ამ ბოლო პერიოდის მანძილზე და ამ ყველაფრის მიღება და კომპასის პოვნა სად უნდა წავიდე, ძალიან რთულია, ხო? როგორი შეხედულება უნდა გქონდეს ამას? ამას წინებზე გამოკითხვა იყო, ესე დამირეკეს რომ რაღაც გამოკითხვას ვაწარმოებთ. იცით როგორი უცნაური კითხვები დამისვეს, ხო, რაღაცა ესე თქვა სავარაუდოდ სოციალური გამოკითხვა იყო. შესაბამისად, აი ამ ყველაფერზე კითხვები გჭირდება. კომპასი არ გვაქვს და არ ვიცით სად უნდა წავიდეთ. არ ვიცით რა არის კარგი. მივემხროთ ამათ თუ აქ დავჭერთ? თუ საიცავთ, რომელია სასარგებლო? აი რაღაც ერთი 12 წლის წინ ჩვენ ვიცოდით რა იყო კარგი, ხო, მაგალითად. აი აქეთ ვიქნებოდით, აქ დამხარით, რომ უკეთესად ვიქნებოდით ვიდრე სხვები, მაგრამ ეხლა არ ვიცით ეს ყველაფერი სად არის. ადამიანს რისი ეშინია ყველაზე მეტად? როცა არ იცის რა იქნება, როცა არ იცის რა ხდება, არ იცის პასუხი. ადამიანს დაავადების კი არ ეშინია, როცა არ იცის რა ჭირს, იმის უფრო ეშინია. მე ხვდით, ვიდრე ის რო იცის უკვე რა ჭირს. როცა იცის და ნუ შესაბამისად გამოიკლოს და რაღაც თავის გზას უპოვის და აი უბედურებას აქედან მოდის, იმიტომ არის ეს ძლიერი უბედურების ფონი, ძლიერი და მრავალფეროვანი ღალატის ფორმი, ოჯახების გრევის და ასე შემდეგ პარტნიორული გაკეთება. ეს ყველაფერი რომ დაალაგდება, ურთიერთობების გამოსწორდება და ადამიანები შეიცვლებიან. როცა გავიგებთ რა გვინდოდა, რა უნდოდა სამყაროს ჩვენგან, როცა ვიპოვით ჩვენ საკუთარ
თავს ამ ყველაფერში. მე რა თქმა უნდა, აი ნახეთ, მე ჩემ მე ჩემი სწორებით ვირჩევ ჩემს სამსახურს, ხო, ვინ ვარ მე, შესაბამისად რა მომწონს, რა მინდა, რატო ვაკეთებ, რამდენი შემოსავალი მინდა და როცა ეს არ ვიცი, ნუ ვერ ვირჩევ, იმიტომ რომ ვირჩევ იმას, რასაც მთავაზობენ, მართალია. პარტნიორსაც ესე ვირჩევ, ხო, მე ვიცი და რა მინდა, როგორი პარტნიორი მინდა, რას ვითხოვ იმისგან, რას არ ვითხოვ. თუ ეს არ ვიცი, ვინც შემხვდა იმას, იმასთან შეუქმენია ოჯახი, ხო? შესაბამისად მივხვდი რამოდენიმე წლის შემდეგ, როეს ის არ არის და რა ვქნა ახლა. ვაგძლევ ცხოვრებას. რა გავაკეთო? ნახეთ, ეს 50 წლის წინ იყო ესეთი, რომ ბავშვები არიან, ოჯახი არის და უნდა იყოთ. ეხლა? კი, იყო. ეგეთი დამოკიდებულება. ეხლა როგორ ცხოვრებაშიც იყო? ხო, ეხლა როგორ ვიქცევით? ვეღარ ვიქცევით მასე მთლად. ამიტომაც ნახეთ, არის ალბათ რა, ჩვენი პრობლემები არის, სწორია თუ არ არის სწორი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი შედეგიანობა გვაქვს, რა არის სწორი მუშაობის ტექნიკა, ხო? ანუ ჯობ და ჩაწყობით სამსახური თუ ეხლა როგორც არის ყველა უმუშევარი, ან პირიქით განათლების დონით, რომელიც არ გვაქვს. ხო, ვინ უნდა იყოს ის ტიპი, რომელიც შეასრულებს კონკრეტულ სამუშაოს, სად უნდა მოვძებნოთ? გამოდის, რომ ვერ ვეძებთ, ხო? ან საახლობლოში ვეძებთ, ხო? დაახლოებით ესეთი არის, რომ რეგიონებში არის ძალიან ბევრი სამსახურები, ბევრი, ესე ვთქვათ, მიმართულებები შრომისა, ფიზიკური თუ არაფიზიკური, რომელსაც ითხოვს, მაგრამ ადამიანი რატომღაც ამ გზას არ ირჩევს, იმიტომ რომ ურთულდება. მართლები არიან კი არა, ვამტყუნებ, უბრალოდ უცნაური ამბობთ. თუმცა ხშირ შემთხვევაში ყველას უფრო ისჭირდება კაბინეტში ჯდომა. კაბინეტი კარგია, მაგრამ ხერხემალს აფუჭებს. გასაკუთრებით ეს ჯანმრთელობის პრობლემას უქმნის, მენტალური გადახლა, გონებრივი შრომა საკმაოდ რთული ამბავია, რომელიც შენი ფიზიკურ სხეულს აზიანებს და ის ადამიანი, ვინც ფიზიკურად შრომობს, შეიძლება ბევრად უფრო ჯანმრთელი იყოს და იგივე გამოიმუშაოს, რაც იმ ადამიანმა, ვინც კომპიუტერთან. თუმცა დღევანდელ ცხოვრებაში მიჭირდება სამსახური, მე როგორც ვიცი, არიან კიდეც მზადრო იმუშაოს, მაგრამ ფიზიკურად ვერ პოულობენ და ალბათ ბევრი ემიგრანტიც იმიტომ არსებობს და ბევრი ცდილობს, რომ წავიდეს იგივე ამ ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს არის მოთხოვნა, ეს არის გარკვეული სირთულე, რომელიც სამყაროს აქვს და გვეუბნება, რომ ის პროფესიები, რაც აქამდე გქონდა, ის, რაც აქამდე ვაკეთებდით, თუ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას არ აიღებ, აი ამ ქაოსში შენს ადგილს არ იპოვე. ბოლო პერიოდში, აი ეს რომ გადავიდე ცოტა სხვა თემაზე, რა პრობლემა იქ ადამიანებმა დაკარგეს ადგილი, სივრცე. არიციან სად არიან? არიან, მაგრამ არ არიან. აი დაახლოებით ყველაზე მყარია, როცა შენ იცისად ხარ, აქედან აწერტილიდან უკვე იწყებ შენი პიროვნების აგებას. მაგრამ როცა არიცისად ხარ, აი მაშინ რას ვაკეთებ? შენი პიროვნების აგებას და ალბათ დამეთანხმები ანსო, რომ მე მგონი შენზე კარგად, შენ საქმეს ვერავინ ვერასოდეს ვერ გააკეთებს, მაგ დასკვნამდეც მივედი. იმიტომ რომ მთელი ცხოვრება იყო წლები, რომ რაღაცების იმედად ვიყავი და იბოლოს, რომ გამოფხიზლდები ადამიანი და მიხვდები, რომ მიდი თაკო, მიდი. ანუ ალბათ უფრო მეც ეზოთერიკოსები ამბობენ, ესეთი კანონი არსებობს, რომ მოლოდინი და იმედი არის დამღუპველი. თუ ესე რა ახსნათ, როცა შენ გაქვს არასწორი მოლოდინი ადამიანის მიმართ, გეგონა რომ შენი შეყვარებული იქნებოდა, სულად მოგიყვანდა და გეგონა კიდე ბევრი რაღაცა მოლოდინი ქონდა მის მიმართ, რომ აეხლა ის ყველაფერს გააკეთებს, რაც შენ წარმოგიდგენია და უცებ მოხდა, რომ ის არაფერს არ აკეთებს იმას, რაც შენი და თავის ცხოვრებით ცხოვრობს, შენ ფსიქოლოგიურად შეიძლება ჩამოინგრე როგორც ადამიანი, იმიტომ რომ მოლოდინი არ გაგიმართლა, რესურსი ჩატეთა. ამიტომ დიდი იმედები არ უნდა დავამყაროთ მე ესე. დიდი არა, მოლოდინი არ უნდა გქონდეს საერთოდ არავისგან, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ სხვა ადამიანი. ცით რა არის ადამიანს, როცა ვაიძულებთან ვავალდებულებთ რაღაც კონკრეტული მოთხოვნა. ხო, ვავალდებული ხო არავინ არ არის ამ ცხოვრებაში. და თურმე ყოფილა. ნახეთ, ის 50 წლის უკან, რომ ვამბობთ, კარგი პერიოდი იყო, აი მაგ იყო ადამიანი ის მთავარი მდგომარეობა, ვალდებულები იყვნენ ერთმანეთის წინაშე, შეესრულებინათ რაღაცა, ეცათ პატივი ერთმანეთისთვის ემოციურად, სიტყვიერად, გრძნობით, აღქმით, ემეგობრათ, ევლოთ ერთმანეთთან, გაეტანათ ერთმანეთ. დღეს ეს არ აქვს. რომელი ჯობია? რომელი ჯობია, როცა კითხავს სოფტ, ჯობია თავისუფლება აკეთო ის, რაც გინდა,
კარგია. ნახე იქ რამდენი პრობლემა იყო, როცა არ შეგეძლო, ან დაგენგრეოდა ოჯახი, დაიღუპებოდი, ვсё. დამთავრდა შენ. ხო, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში მაშინ უფრო იყო ეს მეგობრობა, გვერდში დგომა. არ იყო ეს მეგობრობა, ეს იყო ვალდებულება. და ეხლა სრულიად მარტო ხარ მაინც ადამიანი, იმიტომ რომ ამ აგრესია მიმატა, არ ვიცი, შეიძლება მიმეჩვენება, მაგრამ ფაქტია, რომ უფრო აგრესიული გახდა ხალხი. იმიტომ რომ შენერები უნდა მოძებნო. ხო, მსგავსები უნდა იყოს. აი ხო გნახე. იმიტომ მიხარი ოთხებათი და ხო. მსგავსები უნდა იყოს, იმიტომ რომ მსგავსი ადამიანები არიან. და შესაბამისად ჩვენ მათთან გვგრძნობთ ყველაზე კომფორტულად თავს, როცა მათ გვერდით ვართ და ისეთი ადამიანები ცოტანი არ არიან. უბრალოდ ჩვენ, ნუ გარკვეული სირთულეები გვაქვს კომუნიკაციაში. დღეს ჩვენ გვაქვს იმაზე მეტი რესურსი, იმაზე მეტი შესაძლებლობა, იმაზე მეტი დრო, იმაზე მეტი ტექნოლოგიური რესურსი, თუნდაც წარმატებულები ვიყოთ, ვიდრე გუშინ იყო, ხო? შესაბამისად, რატო არ ვართ უკეთ? там мне интересует ра сиахлеби არის ასპიროზაში ჩვენ ასპიროზას ცენტრში ახლა საახალწლო გეგმებს ვახორციელებთ და შესაბამისად უკვე იქმნება ის პროდუქცია რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი 2023 წელს ეს არის სანთლები რა თქმა უნდა ეს ტრადიციული არის და დაგვემატება ფინანსური კეთილდღეობის თილისმა რომელიც პირველი არის შესაბამისად ესეთი საჯარო კუთხით და გვაქვს თილისმა რომელიც იქნება სრულად 2023 წლის დედა ეგ თილისმა მე უნდა მქონდეს იმ მთელი ცხოვრება ფულზე ვლაპარაკო დამცავი ენერგიის მატარებელი გარდა ამისა რა თქმა უნდა ამ პერიოდის მანძილზე ახლა ცხადდება ნუმეროლოგიის მეორე კურსი რა ძალიან მნიშვნელოვანია რო დიდან იწყება მიღება შემდეგი თვიდან უკვე ეს იქნება აქტიური ახლა უკვე იგეგმება აი ამ ეს თქვათ კურსის გამოცხადება პირველი კურსი ეს ცნობერების განვითარების ხელოვნები როგორც კი დასრულდება და დაიწყება მასზე მუშაობა. ძალიან კარგი ასე რომ შეგიძლიათ ჩაეწეროთ ამ კურსებზეც უფრო მეტი ინფორმაციას მიიღებთ. გახდეთ საკუთარი თავის ბატონი. კი ბატონო, ეს კურსი ნამდვილად დაეხმარება რაღაცა ეტაპზე, რომ შეზონ ყველაფერი. თქვა ისე ალბათ ვერა, როგორც ახლა თქვენ, მაგრამ ნელ-ნელა შეიძლება ესე იგი საკუთარ თავზე მუშაობა და იმ რაღაც გარკვეულ კითხვებზე შემდეგ უკვე შენითვე მიიღე პასუხებს, ხო, როგორც მიიღე. ჩვენ შრომას და ცოდნას არ ვიშურებთ, რომ საკუთარ თავს ადამიანს. და მე როგორც მახსოვს, ერთ-ერთ კურსზე საუბრობდი და კითხვა გაჩნდა, რომ ის ყველაზე ასე თქო წარჩინებული ვინც იქნება, არის შესაძლებლობა, რომ თუნდაც თქვენი გუნდის წევრი გახდეს, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაზე, ასე ვთქვათ, კარგ სტუდენტებს, ვისაც სურვილი აქვს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენთან იქონდეს საომავლო ურთიერთობა, უკვე კიდე დამატებით ინფორმაციას ვაძლევთ, ვასწავლეთ და უკვე ვხდებიან ჩვენი ჯგუფის წევრები, გუნდის წევრები. ასე რომ, მეგობრებო, კიდევ ერთხელ ასპიროზას ტელეფონის ნომერი გახლავთ. ჩვენ ვზრდით ჩვენს თანამშრომლებს. ხო, ძალიან კარგია, რომ ზრუნავთ. 577-21-77, ეს არის ასპიროზას ტელეფონის ნომერი და შეხოთ ისიც მინდა აღნიშნო, რომ შეგიძლიათ მოიწონოთ და ლაიქოთ, ასე ვთქვათ, Facebook გვერდზე ასპიროზა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ლაივები არის ხოლმე და ძალიან საინტერესო ინფორმაციები, რომელსაც მე მაგალითად 4-დან 9-მდე ვეცნობი ხოლმე თქვენს პირად გვერდზე. და ძალიან დიდი მადლობა. გავესაუბროთ ახლა მსმენელს. ხვიჩა გაჩუმდი. მოგესალმებით, ხვიჩა გაჩუმდიო. ხო? მოგესალმებით, აკო. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან მიყვარხართ, ჩემო კარგო. მადლობა. 30 წლის მერეც ასეთი ნაზი იქნები, ასეთი ლამაზი. ციფრიფანა და განსაკუთრებული. ო, მადლობა. ძალიან ბევრს უყვარხარ ჩემო კარგო. 30 წელი დავამატე ჩემო სახელს. ძალიან გამიხარდა რომ გამოვედი ახლა თქვენთან. მეც გამიხარდა რომ დაგვირეკეთ თქვენი სახელი? თამარი. თამარი, ო, ჩემო სახელი ყოფილ ხართ. ახლა ჩემო კარგო, ჩაიწერე 1990. დიახ. 19 პირველი. დიახ. ოთარი. სამსახური და მომავალი ახალგაზრდა ბიჭია. და მეორეც თუ შეიძლება 1996 39-19 გიორგი 30-19 თვე სექტემბერი 30 სექტემბერი ესაც სამსახური და მომავალი
დიდი მადლობა. უკაცრავად. ეხლა მუშაობენ სადმე? მუშაობენ, კი, ორივე მუშაობს, უმაღლეს დამთავრებული, მაგისტრატურას დამთავრებული ორივეს. Და თუ რაიმე ცვლილება ექნება სამსახურში წინსვლისკენ და მომავალი ორივე დასაოჯახებელია. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა თქვენ ნახანდის, მადლობა კიდევ ერთხელ თბილისის სიტყვებისთვის, კომპლიმენტებისთვის. Да, нахот оба ехла. Нахот, ესე იგი 1990 19 პირველი ოთარი, შესაბამისად მას ძალიან კარგი კოდი აქვს დაბადების თარიღში, აქვს რესურსი რომ წარმატებას მიაღწიოს კარიერული კუთხით. ხელი შემშლელი არის ის რომ ენერგეტიკული რესურსი არ ყოფნის იმისთვის რომ დასახულ მიზნებს ბოლომდე მიაღწიოს. ცოდნა გამოცდილება საკმარისი აქვს იმისთვის რომ წარმატებული იყოს, ამიტომაც დამატებითი გამაძლიერებელი ენერგიის მისთვის სასურველი იქნება, რაც შეეხება 2023 წელს. ნუ აი ამ კუთხით შევხედოთ მის დაბადების თარიღს და პროგნოზს. შემდეგი წლები მისთვის მოსამზადებელი პერიოდები არის. 2024-დან უფრო წარმატებული პერიოდები ეწყება კარიერული კუთხით, მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ წელს ან და შემდეგ წელს ესეთი განსაკუთრებულები არ არის, თუმცა დინამიკა წინ მიიწევს, ანუ ცვლილებები უფრო იქნება მომავალში. რაც შეეხება თვეებს, რომელსაც უნდა ერიდოს, ეს არის მეექვსე თვე შემდეგი წლის ივნისი, ანუ ოთარისთვის ეს არის თვე, როცა გადაწყვეტილება თუ შემოთავაზებები ექნება არ უნდა მიიღოს კარიერულ ცვლილებასთან დაკავშირებით. მეექვსე თვემდე უფრო სწორად, იმიტომ რომ ეს ცოტათი თქვა პრობლემებს შეუქმნის რყევას, არასტაბილურ მდგომარეობას. შემდეგში უკვე ანუ მეექვსე თვის შემდეგ შემოთავაზებები მისთვის უფრო სასარგებლო და წარმატებული იქნება. მოდი ესე ვთქვა, კარიერული ცვლილებები იქნება უბრალოდ შემდეგი წლის მეექვსე თვის შემდეგ უფრო უკეთესი პერიოდი აქვს ვიდრე მაქამდე. რაც შეეხება 1996-29 თვე, ანუ სექტემბერი, დაბადების თარიღში არის ერთი საინტერესო კოდი, რომელიც პარტნიორულ ურთიერთობებზე მიუთითებს და საჭიროებს, რომ ის ემოციებში, გრძნობებში კარგად გაერკვეს, გააცნობიეროს, რომ შესაბამისად რამე ისეთი შეცდომა არ დაუშვას, ან ისეთ ემოციურ მდგომარეობაში არ ჩააგდოს საკუთარი თავი, რომელიც შემდეგ რთული იქნება ან გარკვეულ ვალდებულებებს დააკისრებს. რაც შეეხება კარიერული კუთხით, ახლა ამასაც შევხედოთ, მისთვის ცვლილებების პერიოდი უკვე არსებობს საკმაოდ კარგი, ამიტომაც დინამიკა განვითარებადი არის. უბრალოდ მოერიდოს 2023 წლის იანვარს, ანუ ამ პერიოდში განსაკუთრებული ცვლილებები თუნდაც ტერიტორიული ცვლილებებს აერიდოს, ხოლო უკვე თებერვალი მარტიდან ბევრად სასიკეთო კარგი პერიოდები ექნება. განსაკუთრებით შემიძლია აღნიშნო მარტი აპრილის პერიოდი, სადღაც სიახლეები ნამდვილად იქნება ცირედი გაუმჯობესების. ესეთ ვრცელი პასუხები. დაბადების თარიღი იყო სწორად მოწოდებული. ესე იგი გავაკეთებთ. ძალიან ბევრი SMS-ია და 07 07 10 91 წელი ნინი ქვია, რამდენად მაქვს კარიერული წესვლის პოტენციალი, ტურიზმი პირველი კურსი, სწავლობ საზღვარგარეთ. ტურიზმი და საზღვარგარეთ სწავლობ პირველ კურსზე არის წარმატების შესაძლებლობა? დიახ. კი, ნახეთ როგორ არის ნინი ქვია, ხო? დიახ, ნინი. ნინი, შესაბამისად, ეხლა თქვენ გაქვთ კონტაქტების მოძიების პერიოდი, სადაც საკუთარი ცხოვრების გზა, წარმატების გზა იხსნება და გიჩვენებთ მიმართულებას, თუ რა მიმართულება არის სწორი. აქამდე თქვენ გაიარეთ პერიოდი გამოცდების, ანუ საკუთარ თავისთვის რომ დაგემტკიცებინათ, განგემტკიცებინათ, მოდით ესე ვთქვათ, საკუთარი თავი და ის სირთულეები
გაგევლოთ, რაც ხელს შეგიწყობდეთ, რომ წარმატებული გზა აგირჩიოთ. ეხლა უკვე დგებით იმ გზაზე, რომელიც საბოლოო ჯამში დაგაყენებთ სწორი მიმართულებით, სწორი წარმატების გზით, მაგრამ ეს იქნება თავიდან ცოტათი ბურუსით მოცული, ცოტათი გაურკვეველი საშიში. მოდეთ ესე ვთქვათ, არ გექნებათ კონკრეტული პასუხი არაფერს, თუმცა მოგიწევთ, რომ თავისუფალი ვარდნით გარკვეულ კარიერულ წარმატების გზაზე გადაეშვათ, რაც საბოლოო ჯამში წარმატებულად დასრულდება. შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ 2023-2024 ეს ორივე, ანუ შემდეგი ორი წელნახევარი ესეთი პერიოდია, როცა კარიერული კუთხით წარმატებას უნდა მიაღწიოს, თუ მისი ეს ვთქვათ გადაწყვეტილებები არ იქნება კიდე სხვა სფეროებზე მიდრეკილი, მიმართული. თუ მისი არჩევანი იქნება ერთის მიმართ და მიდრეკილება იქნება სწორი კურსი იქნება არჩეული, კარიერა მაგალითად და სწავლა უფრო დიდ წარმატებას მიაღწევს აი ამ სფეროში, თუ არ ჩაანაცვლა სხვა სურვილებით. კი, კარგი პერიოდია, იქნება კარიერული წინსვლა, ზრდა. დღე მშვიდობის, თაკ მიყვარხართ ორივე, ძალიან და დიდი მადლობა ბატონ ანზორს ასეთი კარგი და სწორი რჩევებისთვის. დღეს მაინტერესებს, როგორ მოვიზიდო ბედნიერება და წარმატება 2023 წელზე. მჭირდება ინფორმაცია, რომ მითხრას 18-12-1983 წელი. ნათია ნათელაშვილი. და კიდევ მაინტერესებს, რომელი ქვა არის ჩემი და როგორი დანიშნულები თუნდა გამოვიყენო. მადლობა, წინასწარ ვიმყოფები ესპანეთშიო. Ну, викитхот Натия испанечи. Кითხო საკმაოდ ფრცელი იყო. წარმატების მოზიდათ მას ჭირდება, რომ გარკვეული ემოციური პრობლემები, ემოციური ის განცდები, რომელიც მას ახლა აწუხებს ამ ბოლო პერიოდის მანძილზე, განთავისუფლდეს, გაუშვას და წარსულს ჩააბარეს. რაც შეეხება ის ცვლილებები, რომელიც მას ახლა დაეწყო და ახლა მის ცხოვრებაში ესეთი ცოტათი ქაოსურ ახალი შენების პერიოდი დგება და ეს ბევრად კარგია, ამიტომ სრულად თავისუფლად შეუძლია, რომ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღოს და წარმატებულადაც დაასრულოს ეს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების შედეგი, ხო? რაც შეეხება მინერალებს, რომელიც მას აი ამ პერიოდში დაეხმარებოდა, ეს იქნება იაშმა. იაშმა, რომელიც საკმაოდ ძლიერად იმოქმედებს მის ენერგიაზე და იმისთვის, რომ წარმატებაც მოვიზიდოთ, ალბათ იქნება ზურმუხტი კარგი. და ის სამა ინტერესებს, აი, რადგან ადამიანი ესპანეთში არის, შეუძლია რომ თქვა თქვენ დაგიკავშირდეთ და რაღაცნაირად მოხდეს ამ ქვების გაგზავნა? როგორ არ შეიძლება, ცენტრი ასპეროსა სოფლიოს ნებისმიერ წერტილში აწუდეს. ხო, ძალიან კარგი, ასე ვთქვათ. იმიტომ მე ძირითადად ეხლა ეს ჩემპირადი აზრია, არ ვიცი ხა სხვები რამდენად გაითვალისწინებენ, მაგრამ როცა ადამიანს ვენდობი და იქ ნაყიც თქვა გამოვიყენებ და ვიცი რომ ზუსტად ის არის. ანუ ხო არის ახლა ხშირ შემთხვევაში, რომ შეიძლება დავარქვათ ზურმუხტი, მაგრამ არ იყოს იდეაში ის და ახლა ჩვენ ვერც მივხვდეთ. ძალიან ხშირია ესეთი ზოგადად ძვირფასი ქვები და ბუნებრივი ნატურალური ქვების პოვნა ძალიან რთულია. თან თუ ვერ ერკვევი, ვერც მივხვდები ახლა რამდენად არის. ძალიან ბევრი ხელოვნური ქვები. კი ბატონო, მაგიტომაც ვიკითხე. რა შეეხება მას, აი ზუსტად ის, რომ წარსულიდან განთავისუფლდეს, ეს ჭირდება. და მეტი ესეთი არაფერი, იმიტომ რომ ახლა კარგ საწყისებზე, კარგ წარმატების პერიოდზე არის და აი მის ემოციას ჭირდება, რომ სტრუქტურულსეს, ამიტომ ზურმუხტი და იაშმა დაეხმარება ეს ორი მინერალი. ძალიან კარგი. გავესაუბროთ ხო მსმენელს? მოგესალმებით, აღამშვიდობის. ალო. ой, რატომ დღეს დაიკარგა ჩვენი რადიო მსმენელი? ახლა ისმის, დიახ, თქვენი სახელი? მადონა. მოგესალმებით, მადონა. მოგესალმებით, მადლობა, რომ ამდენ ადამიანს ცემთ პასუხს. აი, ვცდილობ ყველანაირად ერთ საათში ყველას ვერ, მაგრამ ნაწილდება ყოველ ოთხშაბათს. გაიხარეთ.
პირადი მაინტერესებს. 1994 2 მარტი? 92 2 მარტი? დიახ. ახლა რამდენი წლის ხართ? 28. 28-ის. ჩაკეტილობა ხომ არ მაქვს? პირადი ურთიერთობა ვიმე კონკრეტულთან ხო არ გაინტერესებთ? არა. ზოგადად, ხო? ზოგადად ხოთ მოგჩაკეთებს. კი ბატონო, უცნაურ კითხვას დაგისვათ. 4 24-ს რო იყავით მაშინ თუ გახსოვთ, რა ხდებოდა? დადებითი იყო თუ უარყოფითი მარტო ისე? ანუ უარყოფითი იყო. უარყოფითი იყო. კარგით, მადლობა. მადლობა და ნახვამდის დაელოდეთ პასუხს. ესე იგი, შეგახსენებთ ჩვენი Viber ნომერი 5986 96 7000, მოგწერეთ ასევე ჩვენს live ვიდეოზე კომენტარები და აფიქსირეთ და ჩვენს Facebook გვერდზე Messenger-ში. კიდევ რამოდენიმე SMS სამოკითხვას მოვასწრებთ, რომ დავასრულებთ დღეს დღევანდელ ჩვენს გადაცემას. ისე კი ყოველ 4-შაბათ 5:00-ზე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ არ დაიდარდოს ეთერში გადაცემა გზა ჯვარედინი. ხო, ნახეთ, ესეთი ამბავი გვაქვს ჩვენ აქ. ამ ადამიანს ბედის ხაზების არეულობა ნამდვილად აღინიშნება დაბადების თარიღში, მადონას, რაც შეეხება გადაწყვეტილების მიღებას ახალი ურთიერთობების დაწყებისა 30 წლამდე, ზოგადად მისთვის სასურველი არ არის, იმიტომ რომ ესე ვეძახით ხოლმე ჩვენ მოტყუების ის არის უჩანს დაბადების თარიღში, ანუ შეიძლება არასწორი, არა სწორი პარტნიორი შემოვიდეს მასთან ურთიერთობაში, რომელიც მის ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე ნეგატიურად იმოქმედებს, ხელს შეუშლის მის განვითარებას, დააფრკოლებს და ასე შემდეგ. ამიტომ ცოტა ხანი კიდე ჯობია, რომ ესე ზოგადი ფლირტი თან ეს თქვით მშვიდობიანი ურთიერთობები დავკავდეთ. ხო, 30 წლის შემდეგ უკვე ის ადამიანი, ვინც მასთან ურთიერთობაში უფრო ჰარმონიულად შემოა, გამოჩდება. ეხლა აქვს აი ეს პერიოდი, როცა ცოტათი ნეგატიური გამოცდილებები უნდა მიიღოს, დააგროვოს და განიცადოს, და მე ვფიქრობ, რომ ეს ურთიერთობა უკვე შეიძლება დაწყებული იყო წინა წელს, 27-ის რო იყავით, 26-27-ის, და თუ აი ამ ურთიერთობის ზემოქმედებისგან ჯერ არ განთავისუფლებულ ხართ, გირჩევთ რომ დაასრულოთ და დაშორდით ყოფილებს. დაშორდით ყოფილებს, ბატონო. კი, დანარჩენი ნა პრინციპში დაბადების თარიღში გვაქვს ის მონაცემი, რომ ბედის პრობლემები დიდად არ ექნება, უბრალოდ ყველაფერს თავისი დრო აქვს. აბა რა. 05052000. 05052000 და პროფესიით დავსაქმდები თუ არაო? ჟურნალისტი თორნიკე. ჟურნალისტი პროფესიით დაკავდება თუ არა? ხო, ჟურნალისტი, ესე იგი თორნიკე. ხო, პროფესია კარგად გაქვს ჩერჩეული, პრინციპში წარმატებული იქნება. უბრალოდ ნახეთ, უნდა გამოხვიდეთ როლიდან მსხვერპლის. მსხვერპლის როლი, ეს საინტერესო. კი, ირგებს ბევრი. ხო, არსებობს. აქედან გამომდინარე, თუ გინდათ რომ უფრო წარმატებული იყოთ განვითარება, განათლება, ინფორმაციულობის გადაცემა მიწოდებაზე გამახვილეთ ყურადღება, ვიდრე აი რაღაც უფრო კრიტიკულ ყვითელ კრიტიკულ რაღაცებთან ურთიერთობა შეგიძლიათ რომ ეს თქო აქიდანვე ჩავლოკოთ, იმიტომ რომ თქვენზე ცოტა-ცოტა იმოქმედებს, რაც შეეხება წარმატებობას ამ კუთხით, ამ მიმართულებით. პრინციპში უკვე დაწყებულია ერთი წუთით გადავამოწმოთ მაინც. კი, დაწყებულია ნამდვილად, ამიტომაც 2023 წელი ბევრად დადებითი და წარმატებული იქნება პროფესიული კუთხით. თავარი რაც არის აქ, ეს არის მისი გამოცდილება, ცოდნა და შესაბამისად აი ამაზე უნდა იყოს მთელი აქცენტი გაკეთებული. გავესაუბროთ აბა კიდევ ერთ რადიო მსმენელს აღამშვიდობის. გამარჯობათ. გამარჯობათ, თქვენი სახელი? ხატუნა ჭოლოკავა. დიახ. ჩემ შვილებთან, შვილთან დაკავშირებით მინდა ბატონო აზორს რო უთხრა და ვცალთ. 13 ოქტომბერს მიდიან პოლონეთში, ხვალ მიემგზავრებიან, დაბადებულია გელა გავაშელი 1900 ესე სწრაფად ვერ მახსოვრებ. 13 ოქტომბერს, ანუ ხვალ მიდიან. დიახ, პოლონეთში 1996-24 მარტი. 1996 24 მარტი.
გელა გავაშელი და რძალი დიახმა დაიკარგა. დიახ, ეს რძალი არის 1994 8 აგვისტოს დაბადებული. რძა აგ. მარიამი. მარიამ პოლონეთში. აი ძე. დიახ. და გაინტერესებთ როგორ წავიდა. და გასვლის დიახ როგორი თარიღია მათთვის და რა სფეროში იქნებიან წარმატებული 2023 წელი კიდე ფინანსებით და ჯანმრთელობა გელას მხრივ კიდე მაინტერესებს. დიდი მადლობა. დავაშვი რკვალი. მიერები ყოფილიყავით. უკაცრავად ისო დავაზუსტო. დიდი მადლობა. ალო, უკაცრავად გელას. დიდი მადლობა. დაგველოდეთ, დაგველოდეთ. ქაბატონო, გვაინტერესებს რაღაცა. მუცლის პრობლემები ხوار აწუხებს და. ბატონო? კუჩის მომნელებელი სისტემა როგორია? დიახ. ხო, იმიტომ რომ კუჩფეხა ჯირკვლის პრობლემა ჩანს და შესაბამისად ამასთან მიაქციეს ყურადღება. კარგი, დაანჩეს ნახოთ. კარგი, დიახ, მადლობა, მადლობა. ნახამდის. ზოგჯერ ისე შოკში ვარდები ხოლმე თქვენი პასუხებით ხოლმე ღერძე გავცეულიო გამოვიხედა ჩემი რეაქციები. იცით რა როცა არა გქოს პირდაპირი კომუნიკაცია რაღაცების დაზუსტება ყოველთვის საჭიროა ხოლმე. ხოლმე ნახოთ ცოტა შეთი სიღრმისეული კითხვა დაგვისვა. ამიტომ 20 სულ რაღაც ესე იგი 5 წუთი უკვე დავასრულებ ჩვენს გადაცემას, თუმცა ყოველ ოთხ შაბათს 5 საათზე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. არ დაიდარდოს ეთერში გზა ჯვარედინი. კარგით, ნახეთ, ესე იგი მოგზაურობა. ხო? პოლონეთში. სახელები არ მიწერია სამწუხაროდ. ბიჭისთვის 1996-2403 იქნება კარგი, ხვალ ანუ შეულებრივად ნორმალურად მიდის და ისევე გოგონას სანამ მგზავრობის მდგომარეობა საკმაოდ დადებითი არის. ანუ აქ განსაკუთრებული ესეთი პრობლემა არ შეინიშნება. რაც შეეხება ფინანსური კუთხით 2023 წლის მერვე, ანუ აგვისტოს შემდეგი პერიოდები არის უფრო წარმატებული, მაგამდე არის გარკვეული, ესე ვთქვათ, ნორმალური პერიოდი, ანუ გარკვეული სირთულეების გადავლა მოუწევთ, მერე ბევრად უფრო წარმატებული პერიოდები ეწყებათ. რაც შეეხება ბიჭს, ხო, აქ ჩვენ გვჭირდება გავითვალისწინოთ ის, რომ თებერვალი არის ცოტათი რთული და თავი უნდა შეიკავოს აქტიურობისგან, ახალი გადაწყვეტილებების მიღებისგან, ან ქვეყნის სრულებიდან თებერვლის 2023 წლის, ხოლო გოგონასთვის რაც შეეხება მთელი პერიოდი დადებითი არის, ანუ ამ წელს, ამიტომაც მაქსიმალურად საკუთარ თავზე შეუძლია პასუხისგებლობა აიღოს. ხო, არა, საკმაოდ კარგი პერიოდები აქვთ, ამიტომ თუ აქედან ეცდებიან რომ წარმატებულები იყვნენ ფინანსურად, შესაბამისად უკვე აგვისტო-სექტემბერის პერიოდში ძალიან კარგ შედეგს დადებენ. და კიდევ ერთი SMS-ი 2002 1986. როგორი იქნება შორენა, როგორი იქნება 2023 წელი ფინანსები და ჯანმრთელობა აინტერესებს. ეს გოგონაც ემიგრანტი არის, ისრაელში ცხოვრობს. თავიდან მითხარით რა კითხვა ქონდა? ფინანსები და როგორი იქნება 2003 წელი და ჯანმრთელობაო. რთულ პერიოდში იყო ახლა ამ წელს, საკმაოდ გავლილი აქვს ეს პერიოდი, ან წლის ბოლომდე კიდე გაქვს გარკვეული სირთულეები გადასავლელი, ამიტომაც ფინანსებს, ჯანმრთელობას და ზოგად სფეროებს უნდა მოუფრთხილდეთ, სარისკო გადაწყვეტილებები არ უნდა მიიღოთ. 2023 წლიდან ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, უკუ დაიხევს და ბევრად უფრო წარმატებული და კარგი პერიოდი გექნებათ მარტის
თვიდან თქვენი ზრდა განვითარება უფრო ასე ვთქვათ იწყება და წარმატების პერიოდი შესაბამისად უფრო დგება. ამიტომ მოემზადეთ და იქამდე გაუძელით. გაუძელით სულ იხარეთ, ხო ხათუნ აქვს წესო, ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, დალოცვისთვის, მოკლედ შემდეგ 4 შაბათსაც აუცილებლად შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ არდაიდარტოზე 5 საათზე, გადაცემა გზაჯვარედინი და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის, რომ მე ძალიან გამიხარდა გადაცემის საწყის რო ვთქვით ის, რომ შემდეგ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ თითო ზოდიაკოს შევეხებით, როგორ იქნება მათთვის 2023 წელი და მე ძალიან მიხარია, იანური თვე იწყება. ვერძი. შესაბამისად, ჩვენ ესეთ რაღაცას გავაკეთებთ, რომ ვისაც სრულე აქვს, რომ პროგნოზი მიიღოს საკუთარ თავზე, გაიგოს უფრო მეტი, ვიდრე აქამდე იცოდა, უკეთესია რომ დარეკოთ, იმიტომ რომ თქვენი ხმაც გარკვეულ ინფორმაციას გვაძლევს. რა თქმა უნდა, ჩვენ შეტყობინებსაც ნახულობთ და ეს არის უბრალოდ თუ შეტყობინებს წერ, ცოტათი უფრო დააკონკრეტოთ. კონკრეტული კითხვა რო იყოს. შეიძლება უფრო მარტივი იყოს პასუხის გაცემა აი ესეთ ფორმატში. გამოგვიგზავნეთ SMS-ები, თუმცა თუ შეეცდებით ამ SMS-ებთან ერთად ჩვენთან დაკავშირებას, ეს თვად უკეთესი იქნება. ეთერში იყო გზაჯვარედინი. მადლობა ანზორო დიშარიას. მადლობა თქვენ. ერთი კვირით გემშვიდობებით ჩვენი გადაცემა ბედნიერად.